აბა რა, ჩვენ ვართ ყველგან იქ სადაც საქართველო და ყველგან იქ სადაც ინტერნეტია, ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი ოჯახის წევრი, ასე ვიტყოდი მე ახლა, როგორ უწოდო ამ ადამიანს სტუმარი, თუმცა დღეს მაინც გამოდის რომ ესტუმრა ჩემს გადაცემას. ეს გახლავთ ყველასათვის საყვარელი ადამიანი, ჩემი საუკეთესო მეგობარი, მსახიობი, რადიო წამყვანი, მომღერალი, არ ვიცი კიდე რამე არ გამომრჩეს ახლა. ლაშა რამიშვილი მიხვდნენ უკვე, რატო ამოიღეხ მაგრამ პრინციპში მანამდე ანონს ნახავდი, ხო და რა ისოვე ეგეთი მითხარი ახლა ორი ახალი სიმღერის პრემიერაო. ხო მაგარი კითხვა იყო პირველი, როგორ ახარ, არ გესმის პორტ? ცოტა კიდე მეტი თუ არა, კიდე შენი ხმა არ მესმის და როგორ ვილაპარაკო მითხარ შენო? როგორ ხარ? მე შენ ვერ წარმოიდგენ აქვე ის თვინ აღვდის, რომ ჩვენს რადიო მსმელებს როგორ გავხარდებათ. ახლა შენი სტუმრობა, ანუ სტუმრობა იმ ხრივ რო თარო დავაანონსე რო ორი ახალი სიმღერა დაპრემიერდება, მეთქი ჭკუაზე არ იქნებიან. რომელი სიმღერა მოიწონა? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით ჩემო სიცოცხლე, ძალიან ძალიან მიხარია შენთან რო ვარ გადაცემაში. სხვადასხვა ბევრჯერ შენთან ყოფილვარ, მესამეჯერ მოვედი უკვე შენთან და შენ ერთხელ არ მოსულხარ ჩემთან. ვერ ხო და რაიშო მე რა მეკერა შენ აიშოვე, ესე არ მკადრულობ თუ ისე თქმა გი მე არ მაქვს ახალი სიმღერა. როგორ არა გაკაცო, ყველა სიმღერა ახალი კაცო, მთელი სამი თვის განმავლობაში ისე რა გაზაფხულია. სამი თვე არა, ერთი წელია, ერთი წელია ისე რა სიყვარულია ხალხი ყვება ხო ისე. და დამინდო რედაქტორმა ყველამ არა აქვს ახალი სტუდიაში მესმის აი გზიდან რო ხალხი ისმის ამას და თან რო ესე ყვები მესმის ძალიან მაგრამ რა გითხრა, ერთი ეკუთვნის დავით ხარატიშვილს, რომელიც არის ჩემი ძალიან კარგი მეგობარი, ჩემი ძმაკაცი. ფაქტიურად ბავშვობიდან ერთად მოვდივართ მე და დათუნამ. იცი არის მაგარი რომ ასარჩევად რო გაქვს საქმე, მარტო ეს ორი სიმღერა ეხლა რო ვაპრემიერებთ ეკი არა ხალხო, იქ კიდევ ბევრი სიმღერებია. ბევრი სიმღერებია რომელიც ფეთოს ჯერ არ გაუშვია, მაგრამ რა უქნა ჩემო ძმაკაცო. მაგარია, ძალიან მაგარია. ვმუშაობთ, შრომობთ, ვაკეთებთ ახალ-ახალ რაღაცეებს. თან ერთი მეორეზე უკეთეს სიმღერები არის. ხო, მე ვფიქრობ რომ ლამაზი სიმღერებია რა, ისეთია რომელიც აი ვთქვათ როგორიც თამუნია იყო, თამო შენ არიცი თან ეხლა რა მაგარია რომ მარტო მე მქვია არ დაიდარდოში თამო რა მოგიგონია თამუნაჩი გოგიძე თამო თამარია არა არ დაიდარდოში თქო ეთეთში ა არ დაიდარდო თორე თამუნას და მე რომ ეძღნება ეგ ვიცით პრემიერა სხვა შორის ვიცოდი მე რომ კატოსას რაღაცა და ისეთი შემოვლითი გზით თამო თაკო ქვია იმიტომ რომ ითხოვეს აი შენთვის შემო თამუნია შენთვის იცი როგორ მსიამოვნე შემოვნება მაგრამ იქნება თამუნია სიმღერა შენ მარტო მხოლოდ ასე მგონია რომ მე მეძღვნა მე და თამუნა ჩიგოგიძეს თავისთავად ჩვენ პრემიერაზე მაგიტო იყო ჩემმა გიორგი მშვენიერაძემ მთელი ორი თვის განმავლობაში რეიტინგში რომ აგერ პირველ ადგილზე დაჩვენა ეს სიმღერა. ხო, იმიტომ არის რომ ეხა წლები იქნება რა თამდაბალი ხარ თაკო რა ფიშდები რა თამდაბალი ხარ არა ისე რა სი არის ყოველ ერთი წელი ისე რა ახალი ჰიტი. ახალი ჰიტი ისე რა და იქნებ წელი. კარგი კაცო ზეპირად ვიცი უკვე. ლაშა. ეხა იცი ამითხარი სანამ რიგით პირველ სიმღერას დავაპრემიერებდე თან ვიცი რომ გეჩქარება, იმიტომ რომ საკმაოდ დატვირთული ხარ უკვე ყოველდღიურად. რა ხდება შესკენ რა სიახლეებია რაც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ. ძალიან ბევრი. იმიტომ სუგარბი ხარ სანამ. ხო, სუგარბი ჯერ ესე თიკიდან გამომდინარე რომ სამი ფიქსირებული სამსახური მაქვს ეს ერთი. მეორე ესე ხო, ხო, ნუ ახლა დიდად ბევრი არა, მაგრამ მეორეს ერთი ის რო ჩემს მეგობრებსაც და ძმაკაცებსაც ყურადღება ჭირდება და ამ ძმაკაცებთან ერთად ვიყავი გუშინ და ჭიქებიდან იმაზე მოზრდილ ჭიქებზე და მე ქილებზე რო გადავიდნენ მე გამოვეპარე. ისე ახერხებ მე მომდის ამბები ხან სათხარს ხან კი ხო ხან რომელ რესტორანში ხან რომელ სათაშორის გუშინ ხო გუშინ და მიძახო გუშინ ვიყავ ერთერთ საოცარ ხალხთან სუფრასთან და იქ მითხრეს რო ბჭო ამას წინათო იქო აი ერთ-ერთ რესტორანს არ დავასახელებ ახლა იქო მითხრეს რომ დახურაო ლაშა რამიშვილმაო და იქზე кейფობდა ძმაკადარა და ჩემი ძმაკაცის დაბადების დღე იყო და იმან დახურა ყველაფერი ახლა მე სოციალურად არა ვარ მაგ მხრივ რომ დავხურო თორემ მე და შენ შევიდოდი დავხურავდი რესტორანს და იაკო დოდო მიმღერებდით ვიცეკვებდით აბა რა მიმღერებდით ავლებდით კარგად და ჭამდით და ვსვავდით ხო ეს ყველაფერი ესე რა შეეხება შემოქმედებით წინსვლას დო იწებს უფრო სწორად დაწყებული აქვს პირველი მოქმედება უკვე დამთავრებული აქვს და სადადგმული აქვს უკვე ახალ მიუზიკლს ირაკლი ჩარკვიანის ამ ბავში მე არ ვიცი შიგნით რა ხდება
ხოდა მე მგონი მე მეორე მოხმედებაში ვარ. პლუს ამას მინდა გითხრა, რომ ეხლა გასტროლები გქონდა, ვიყავით ჩასული ბათუმში, ვიყავით ჩასული ოზურგეთში, რომელიც მართლა ტრიუმფით ჩავატარეთ საქართველოს მასშტაბით. კი ბატონო, რა შეეხება ახლო წარსულს, ეხლა გამოვა ფილმი, რომელშიაც მე ერთი თუ ორი კადრი მაქვს, მაგრამ ისეთი კომპანიის გადაღებულია, რომ მართლა საამაყოფოა. კი, ნამდვილად ღირდა. არის ერთი შემოთავაზება კიდე ფილმის, რომელშიაც ტაქსის მძღოლი უნდა იყოს და თან უნდა მღეროდე. ფათაშორის მე მინდა გითხრა ჩემო ძვირფასო, რომ 2012 წელს ჩვენ გადავიღეთ ფილმი მოგზაურობა ყარასტანში და იქ მე არ დაიდარდო. არის, კი, არის. მეც მახსოვს და ხო, და იქ არ დაიდარდო, სხვათა მევლაპარაკობ იქაც და აი ესეთი კარგი ეს ჩანართი არის ნამდვილად ამ თემასთან დაკავშირებით. ხო, ერთ სიმღერა ეკუთვნის დათო. ეხლა მოვისმენ ჩვენ ვის მივენდო ვის. ხო, ეს არის სამსონდია სამიძის სიმღერა, სოსოდია სამიძის სიმღერა, რომელიც არის ამერიკაში ემიგრანტი კაცია და იქიდან ფაქტიურად ემსახურება საქართველოს და ვერსია ჩაწერილია მარიკა კაცარავასთან, ძალიან მაგარი გოგოა, არაჩვეულებრივ ადამიანთან, მარიკა კაცარავასთან. მე ჩემი აზრით და ჩემი ესეთი ობიექტური მოსაზრებით ეს გოგონა როა ყოფილიყო ამ ბატონის შემოქმედება ასე ფართოდ ვერ გაშლიდა ფრთებს. და ეს ლამაზად ვერ შეიფუთებოდა. აბსოლუტურად გეთანხმები, იმიტომ რომ ალბომიც გამოვიდა ბატონი სოსოს, რომელიც სახეზე არ ვიცნობ ბატონ სოსოს. აი ეს არის ყველაზე მსვლელი. რა ვიცი, თქვა რომ თქვენ უნდა წაგიყვანოთ იქეთო და აგერ აღდგომა და ხვალეო როგორც ამბობთ. არა, მე რას ველოდები, მე 10 წლიანი ვიზა მაქვს ისედაც და ხა კი უმთავრდება ვიზას დრო, მაგრამ არ დახვიდე ხო ამერიკაში არ დავქტო. არა, შენგინაც ვარ. მე ჩემ ქვეყანას ვერასდროს ვერ უღალატებ. ესე, ხო და კიდე ერთხელ ვამბობ, ეს გოგონა რო არ ყოფილიყო, მარიკა კაცარავაზე მაქვს საუბარი. ეს ალბომი, რომელიც სოსო დიასამიძეს ეკუთვნის, ტექსტით და მუსიკაც მისია, ასეთ მასშტაბებს, ნუ მუსიკალურ მასშტაბებს ვერ მიიღებდა. ასევე ხვიჩა მაღლაკელიძე, რომელიც ძალიან ხმარებოდა მარიკას, ასევე ჩემი კვარტეტი მუხამბაზის ბიჭები, თაზო ჯანაშვილი და მიშა მარკოზია, აი არაჩვეულებრივი ხალხი, მაგრამ ყველაფერი აბსოლუტურად გააკეთა მარიკა კაცარავა. ვერსიის ავტორია მარიკა კაცარავა. მოვიკითხო ჩვენი ეთერიდან, მოდი მოვისმინოთ პირველი სიმღერა. სხვათაშორის მინდა რა აღნიშნო, იცი? და არ დაიდარდოს დაბადების დღის თემას მინდა შევეხო. აი მილიონამდე ნახვარ აქვს ჩვენ ტიჟმენე პიდმანულს. რას მელაპარაკო? რა მითხარ? აბა, ხო, არიცო. მართლა არ ვიცოდი. არ შემოდიხარ ჩვენს არ დაიდარდოს გვერდზე? გვერდზე კი არა, სახში ძლივს მივდივარ ჩემო ძვირსო. ხო, ეხლა მოდი ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს და შემდეგ ჩართვაში ხო, აბა, ეხა ხალხს აინტერესებს გამოუვა თუ არა. ყოველ საღამოს დღეს იყოს ეთერში მინდა აღნიშნო საუბარი იმაზე, რომ აი რაღაცა ვიცი რომ გეჩქარება და მქონოდა თუ არა ცოცხალი შესრულება და ხო აღნიშნე კიდეს, რომ ყოველ საღამოს ისაც მღერი ხარ, ისე ხარ და ვიცით ბატონო რომ მღერი, თან რო კარგად მღერი. ვაი მე გავიგე დედა კაგების დონეზე გავიგე შვილო. სხვათაშორის გუშინ უყურებდი ყველაზე საუკეთესო კურიოზებს 2021 წლის არის ხო თუ 2022 წლის? ხო, 4 ში მომეც ცოტა მეტი. კიდე არ გესმის? არ მესმის, რა ვქნა. იქედანაც თუ აუწევ, კარგი გოგო იქნება. კარგი, მოიცა. აბა, ჩემო ძვირფასებო, სანამ ცოტა კიდე უნდა აუწიო. თორე არ შეიძლება სხვანაირად თავს მოვიკლოთ. მე მეგონა რომ ამ კურსს ასმენება მარტო მე დამაყროა. მე დამაყროა, მინდა გითხრა ჩემო კარგო. მე ახლა გითხარი რას გვიმღერებთ ბატონო? ესე იგი ლილუაშვილის სიმღერას, არაჩვეულებრივი. სუსის უბრალოდ როა ის ლილუაშვილი არა. ხა, მიხდი. ლილუაშვილის სიმღერას რომელიც გახლავთ, რომელსაც ქვია ჰარალე, ეს არის ნანა ცინცაძის, რომელიც გუშინ ნახე და ძალიან ბევრი მოვეფერე ნანიკოს, ნანა ცინცაძის ლექსზე. საოცრად ლამაზი და ისეთი ქალაქური ბალადური სიმღერა, ჩემო კარგო. კაი, ეხლა ვისაუბროთ ახალ სიმღერაზე. ო, ახალი სიმღერა ძალიან ლამაზია. ეს არის ზაფხულისთვის შექმნილი სიმღერა, რომელსაც ქვია უკულელე. უკულელე. კი ბატონო, არის ერთი უკულელე დაკრული, მეორე უკულელეს დაკრულია და ზე ლაშა რამიშვილმა ძალიან ისეთი ლამაზი და თბილი ვოკალი დაადო. დათო ხარატიშვილის ეს საოცარი სიმღერა, რომელსაც ქვია უკულელე. უკულელე. კი ბატონო, და აქ ეწერა სხვანაირად, ხო?
კიდე кай ვითხარი. ხო, ჩაიწერა ლაშა ივანიანიშვილთან, რომ მოვისმინეს დათო შესრულებით, ძალიან მომეწონა. სხვადასხვა ერთი 5 წლის, არა, 4 წლის უკან მოვისმინე და უთხარი რომ მეუთხარი მე რო ჩავწერო რომ შეიძლება მოკი და იო ძმაო, რაც კი ჩემი შემოქმედება, ყველაფერი შენი იყოსო და აი ესე ფაქტურად ავახიებ. ახი, ხო, რა მეხტა გუწრფელი ხარ. მე აი ლაშასაც უთხარი, ხედა ვახია. ესე კონტაქტობთ ხოლმე. ბატონო, აი ესე რა, წავახიე. ხო და აგერ მოვიტანე გიორგის მომასმენია, რა თქმა უნდა, საფესტივალზე. ხა და გიორგი მითხა რომ ესა ბოლოს დავა პრემიერა თო რა, ამითი დაემშვიდობეო ლაშასო. კი ბატონო, გიორგი მითხა რომ ძალიან კარგი სიმღერაა, ძალიან ამაზი სიმღერაა. ყველა ვინც მიდის დასასვენებლად და ვინც ვერ ბედავს ახლა წასვლას დასასვენებლად და ვინც აი ესე გადაწყვეტილების მიღებაში ცოტა ჩერდება, აუცილებლად მოისმინოს ეს სიმღერა, უფრო გახალისდება, უფრო. კარგი, ახლა შენ გვითხარი სანამ ამ სიმღერას მოვისმენდეთ. აი რა გამოგა. აი დასვენება და სულ შემიძლია რომ ვილაპარაკო და მე თვითონ გაჩერდება. აი დაიწყებს სიცი. როგორც კი სიცილს დაიწყებს, ის გადაცემაში მე გავაგზავნებ საუბარს. აი ესე პერეგრუზი იქნება, მე ფეთო დარეკავს და ჟოშ. ხა მე არაფერი გავჩერდი. დასასვენებლად სად მიდიხარ, რა საპირებ, როგორ უნდა გაატარო აგვისტო? აი მე ჩემო ძვირფასო, ნეტა ვიცოდე რა არის დასვენება, ოღონ მართლა. როგორც კი გავდივარ, ხო მთელი წელი ხო ვლაპარაკობთ მე, შენს, ჩვენი ყველა კოლეგა ლაპარაკობს, რომ ნეტა დასასვენებლად როდის წავალთ, ხლა წავალთ, ხა წავალთ. ვიცი რომ მესამე დღეს როგორც კი გავდივარ, ეგრევე მეწყება ფსიქოზი. აი მე რა ვარ. მე ცარვის, 4 დღეზე მეტი არ შემიძლია. აი ჩემია. მირჩემია ეთერში ვიყო. აი შეგიძლია სადოს ლაშა. რა და მე და შეგიძლია. ლაშა, იცი რა დაგვავიწყდა, ეს თამადობის თემა. შენ არ მე დამავიწყე ხომ სახიობი, მე თქმა უმღერა რადიო წამყვანი თქო და შენ ხარ ერთ-ერთი ეს გამორჩეული თამადა. აგინა თქვა ამ თემასთან დაკავშირებით. ამ თემასთან დაკავშირებით. იტო ძალიან ბევრი ადამიანის ახლა შექმნილ ოჯახს ალამაზებს შენ. ხო, რა ვიცი, მე შემიძლია გავიმეორო ჩემი ტელეფონის ნომერი. არა, მე რისი თქმა მინდა, მე რაც უფრო მეტი ადამიანი დაოჯახდება და რაც უფრო მეტ ადამიანს აი ამ საოცარ დღეს მე თუნდაც სხვა, აი ზურა კიდე მანჯავიძე ფანტასტიკური, ზურა ნიჟარაძე ფანტასტიკური. კი ბატონო, იქნებიათ, მე ერთ-ერთი ხო თქვი გამორჩეულად საყვარელი ყველასათვის მეთქი და მე დიზაინ ზე მუშაობ ხახ და გვირეკა. მე ისთვის ვამბობ ამას, რა არის ამისი საიდუმლოება? ამის საიდუმლოება არის მესამე, მეოთხე სადღი გრძელოს, მე ბევრი არ უნდა ისაუბრო. 400 500 კაცი ყოფილა შემთხვევა, 800 არა, მაგრამ 700 კაციანი სუფრა წამიყვანია. 700 500 ესე და იქ არ შეიძლება ბევრი საუბარია, შეიძლება ბევრი სიმღერა უნდა იყოს და რა შეიძლება მეტი შოუ პროგრამა უნდა კონდეს. აბა რა გეთახვები. იქ ცეკვაც სიმღერა. თან შენი ადამიანი ხარ, ვინც მღერის, ვინც თამადობს, ვინც ცეკვავს და სვავს. არა, ცეკვა არ გამომდის, რა ლამბადა და სუმბულ ლამბადა. ტიპ ხახუნები არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა აპა წავიდა გუგული. Ну да кокоა სიტუაციის. აბსოლუტურად გეთახვები. ოღონდ ერთი ყველაზე მთავარი ოქროს ფრაზა, რომ ძალიან გთხოვთ. ამადებს ძალიან შეუკიკინებთ ხოლმე. ხა, ისე რაღაცა როცა ბევრს დაალებს ადამიანი, შემდეგ ალბათ ხდება ხო თავისთავად. კი, ყოფილა ეგეთ შემთხვევა, რომ ბებიამისის ადგილზელო სამჯერ დავლია ერთ სუფრასთან დაკავშირებით. ჯერ ერთი თვითონ ვერ გაიგონა, მეორე რომ ვიღაცამ ვერ გაიგონა და მესამე თურმე ამ ქალსაც ყურში არესმოდა. ხო და მესამეჯერ დავლია ამ ქალის ადგილზელო იმის გამო, რომ მან ვერ გაიგო. ხედა ლაშა. ხო, შენ კიდე აქ ჩარტე კამერა და გამორთე. ლაშა, მადლობა ჩვენთან მომბზენებისთვის. მე ვიცი რომ შენ გეჩქარება. უყვარხარ ლაშას. რომ სამი სამსახურიო და ერთ-ერთ სამსახურში ეჩქარება მოკლედ. ლაშას ესე დატვირთულია, მაგრამ რაც ყველაზე კარგია ის არის, რომ შენ დღეს გაახარე არ დაიდარდოს მსმენელები, ყველა ის ადამიანი ემიგრანტები, რომლებიც ითხოვენ შენ სიმღერებს საკუთ აქტიურად ყოველდღიურად ჩვენს ეთერში და მოკლედ გაახარე შენი ორი ახალი სიმღერი თავისთავად ცოცხალი შესრულებითაც და მინდა მშვიდობიანი, წარმატებული და ბედნიერი საღამო გისურვო და რასთვია მადლობა რომ არჩევენ ჩემს გადაცემაზე. შეაჩერე, მაგრამ სხვა აი ხა შენ თქვა და პრემიერებდი. არც იქნება არტეფემს მე როარ გავეკარებ. არტეფემს როარ გავეკარები ხო იცი ლა აჟოგო რაღა თათა სადრაშვილი. მარტო ჩემთან, მარტო ჩვენთან. აბა რა. ერთად ვიყოთ, ყველაფერი კარგად იყოს და ჩვენ ტალღას გავუმარჯოს, რომელიც ჰოლდინგის წიმსვლელი ტალღა. კი ბატონო, გეთახვით. საქართველოსში რადიო სივრცეში პირველესი იყო, არის და იქნება. აბა რა, გვიყვარხარ. მეც მიყვარხარ ძალიან. გიორგას გავუმარჯოს ჩვენიერად ეს მადლობა შენ. ლაშას გავუმარჯოს, ეგრეთ მე აღარა იჩეჩო ლაშას, თავს მოვიკლა. ლაშას გავუმარჯოს ჩვენ ძმას, რომელიც ყოველთვის გვერდში გვიდგას. უკულელე. უკულელე. ესე რა ვქვა ხოლმე, უკულელე. უკუდალე.
ლაშა რამიშვილი უკულელე და ეთერში იყო გადაცემა რადიო დუეტი.